2020 წელს ბევრი კარგი ამბავი მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველი ემიგრანტ ციცნამის საყვარლიშვილისთვის. Როგორ აღნიშნავენ ამერიკაში ახალ წელს, ახლა მთელი ოჯახი გორთობა ტელეკომპანია გურჯაანის ეთერში. Ციცნამი, როგორ ხართ, გილოცავთ ახალ წელს? Პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ მთელ ოჯახს. Ციცნამი, როგორ ხვდებით ახალ წელს? Თუ გაქვთ რაიმე ქართული ტრადიცია? Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ვიღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. Გილოცავ დამდეგრობა ახალ წელს, დაესწარით მრავალს, მივესალმებით ჩემს საყვარელ გურჯაანს. Და ქართული ტრადიცია ის არის, ჩემი შვილი არის, ჩემი ქართველი შვილი არის ჩემთან ამერიკაში. Ალბათ ქართულ კერძ, ალბათ კი რა უცებად ქართულ კერძებს მოამზადებთ, ერთად სამივე ალექსანდრეს მოგეხმარება. Мы сакварел Америку, кэзер сэц момзадет, сахши ухтэбит ахалдрэлс, имит ро пилуэли цэли эфэ мишвилис туис Америкаши. Вэло дэбит рамудэли мэ мэгобаш да гацхоба гуа кумаглэс им ухтэб. Ციცნამი, როგორ იყო 2020 წელი თქვენთვის და რა მოლოდინები გაქვთ უკვე 2021 წელში? 2020 წელი რთული წელი იყო ყველასთვის, მთელი სამყაროსთვის, მთელი მსოფლიოსთვის, მაგრამ მე მაინც მადლიერი ვარ ამ 2020 წელს, იმიტომ რომ 2020 წელში ავიღე გრინ კარტა, 2020 წელში ჩამომივიდა ჩემი შვილი ირაკლი ჩემთან და რა ვიცი, ძალიან ბედნიერი და მადლიერი ვარ ამ წელს. 2021 წელში უფრო ვფიქრობ, რომ ყველაფერი უკეთ იქნება ყველასთვის. Ახლა უკვე ვაქცინაც არის გამოსული და ადამიანები უფრო კარგად იგრძნობენ თავს. დავამარცხებთ კორონავირუსს და ყველაფერი უკეთესობისკენ შეიცვლება. 2021 წელს ძალიან ბევრი საქართველოს ჩამოვიდე, ალბათ ასე ზაფხულში ან გაზაფხულზე. ჩემი უკვე დაწერილი წიგნი, რომელიც მზად არის რომ გამოიცეს, გამოცემ წიგნს, გავაკეთე პრეზენტაციას თბილისში, ჯერ შემდეგ თელს საქართველოს შემოვილი ჩემს ფიქრად ჩემს მეუღლესთან ერთად და ასევე კახეთში გურჯაანში გავაკეთე პრეზენტაციას, შევხვდები სკოლის მოსწავლეებს, გავესაუბრები, მოუყვები მათ ჩემს ემიგრაციაში ცხოვრების წლებზე და თვით ძალიან საინტერესო იქნება. ასევე მოვაწყობ ევროტურს და ჩავალ იტალიაში, გერმანიაში, სადაც ძალიან ბევრი ახლობელი მყავს და მინდა რომ ამ ჩემ წიგს ძალიან დიდი პოპულარობა მოუტანო, ასე ვთქვათ და რაც მეტი ხალხი გაიცნობს აი კითხავს და მეც ეცოდინება, მით უკეთესი იქნება ჩემთვის მოკლედ. და 2021 წლის მთავარი მიზანი ეს არის, რომ ჩემ წიგნი როგორც იქნა გამოიცეს მოკლედ. ამდენი ხანი ვაყოვნებ, იმიტომ რომ არ მქონდა გრინ კარტა რომ საქართველოს ჩამოსულიყავი და აწი უკვე ყველაფერი გიგზია და აუცილებლად პირველი რაც ოცნება დარჩა და ავიხდა, არის ჩემ წიგნის გამოცემა და თქვენს გეპატიჟებით მოკლედ. ციცნამი, რა კარგი ამბავია, მე არ ვიცოდი ამის შესახებ. რაზე იქნება წიგნი და რატომ იქნება იგი ქართველებისთვის საინტერესო? ქართველებისთვის არ იქნება სიახლე, იმიტომ რომ მე ადრე წერდი ამაზე, რომ ვამბობდი, რომ მე ძვალე წიგს გამოუშვებ. უბრალოდ ისე მოხდა, რომ ვერ მოხერხდა, მაგრამ ზათ არის უკვე გამოსაცემად, უკვე რედაქტორს არის გადაცემული და ასწრებს. წიგნი არის ჩემს ცხოვრებაზე. ძალიან რთული ცხოვრება მქონდა, როგორც იცი და განსაკუთრებით რთული იყო ემიგრაციაში, როცა შვილის გარეშე ვცხოვრობდი და ეს ყველაფერი ის ემოციები, ჩემი მარტოობის წლები, სანამ ალექსანდრეში ვხდებოდი ჩემ მეუღლეს, სანამ ქორწინებაში ვიყოფებოდი, ვიქნებოდი მოკლედ და ყველაფერი აღწერილია დედაზე, როცა ძალიან უყვარს და ენატრება თავისი შვილი და წიგნი ეძღვნება ჩემს შვილს ირაკლის შიოლაშვილს მოკლედ. დიდი ემოციებით, სევდით, სიყვარულით და ასევე დედაშვილური სიყვარულით არის ასე წიგნი და ყველა იმ დედას გაუღვივებს, იმ გრძნობებს, რომელიც ემიგრაციაში მარტო არის და შვილებს დიდი ხანია არ ვნახია მოკლედ. ირაკლი, ახლა მინდა შენ კითხო, რა ემოცია, როდესაც დედას წლების შემდეგ პირველად ხვდები და როგორია ამერიკული ცხოვრება? გამარჯობათ, პირველში გილოცავთ ახალ წელს და დედასთან შეხვედრა ძალიან სასიამოვნო იყო, რა თქმა უნდა, მამაჩემი ციქო იყო, ჩავხვდე და დედა ძალიან ემოციურად შეხვდა ამას და მე რა თქმა უნდა, მივედ ჩავხვდე და ცოტა დავამშვიდე ნუტირი ხარო. ხო. შემდეგში უკვე წამოვედით, აქტენ დაუწყე ახალი ამერიკული ცხოვრება, ალბათ 2-3. შემდეგ ალბათ საქართველოს ჩავალისებ, სანამ გრინ კარტა მოვა. ამერიკული ცხოვრება არის ძალიან კარგი, ყველაფერი მოწონს და ჯერჯერობით და ალბათ უფრო მეც გავიგებ. უკვე თუ გენატრება რაიმე საქართველოში?
Албат чеми дуали сахари бебиа чеми папа чеми да чем дуали мегобреви. Ци с нами шанс меугле сад сминда в китхом. Ткуен крауд саукетесо меугле дам. Картули традиция бидан рамок цонд гансак отребит. Албат ци с нами укой дагагемо не бинат картули кердзебит. In terms of Georgian men, I love how friendly and loving Georgian men are. When they get together, they hug and they kiss and they talk and they're so open and they're with their feelings, they're passionate, and I love that. Kartulat getqe khame. Kartulers mashi viqavit ori dghis ukan da dainakha kartveli ანუ კაცები რო ერთად ისმის უფრაზე და ვინც მოდიოდნენ ქართველი კაცები ყველა ერთმანეთს ეხუტებოდა ოცნი და ესალმებოდა და მოეწონა ძალიან ვანო ეს რა მაგარი ტრადიცია ქონია თუ ამერიკელები ეგეთი ფიზიკურად ესეთი არ გამოხატავს სიყვარულს და ძალიან მოეწონა ვაიმე რა კარგები არიან ქართველი კაცები ერთმანეთს როგორ მესალმებიან სიყვარულს გამოხატავენ ერთმანეთის მიმართ ანუ ეგა თქვა Georgian food is so delicious. I mean, my wife's soup dumplings are like the best thing I ever tasted. Hinkali. It's so delicious. He loves hinkali. მე მეუბნებია ჩემთვის დიდი ტრადიცია ოჯახი როდესაც ამზადებს და ბევრი ოჯახის წევრები რომ იღებენ მონაწილეობას ინკეთებაში მეტყველო ძალიან დიდი პროცესია და მოწონს და სხვა შეშთაც მეხმარება ხოლმე ცოტგაფრელებაში I mean what more does a man need besides good food and a beautiful woman I mean please ეს კაც სხვა მეტი რა ჭირდებაო კარგი საჭმელი და კარგი ლამაზი ცოლიო ცის нами ვინც გიცნობს იცის რომ ყველა მთავარი სურვილი რაც ქონდა აგიხდა რას ურჩევ ადამიანებს რომელთაც აქვთ შენსავით გეგმები დასახული ალბათ ამ ყველაფერს შრომის გარეშე ვერ მიაღწევ ხო მე ყველაფერი ჩემი მუხჩავ ხერ შრომით მივახციე ასე რომ ხალხს როგორია რომ არაფერი გამიკეთებია მასე არაფერი ძალიან ბევრ შრომობდი ძალიან ბევრ სწავლობდი ჯერ კიდე გურჯაანში რო ცხოვრობდი და პატარა გოგო რო ვიყავი ირაკლის ხელა ოცნებობდი რომ ვენიცით ბევრი ჩემი ოცნებების შესახებ ძალიან მინდოდა რომ საზღვარგარეთ წავსულიყავი განათლება იქ მიიღო მე შრომა ჩემი საკუთარი შრომი დამეგროვებინა ვინაო ქონება რაღაცა შემეკნა ყველაფერი გავაკეთე საქართველოში აი ხოლაც რომ მომიწიოს დაბრუნება საქართველოში ყველაფერი ისე მაქვს რომ აწყობილი რომ კარგად და მშვენივრად ვიცხოვრებს მე ცხოვრობები შემოეტანა რომ საუკეთესო ადამიანს შევხვდი და ახლა ის არ უყარს კარგი ცხოვრება მოკლედ აგუშულობდი ყოველას თავიაცი საკუთარი შრომით, სწავლით და რა თქმა უნდა პოზიტიური გაწყობით მიაღწია ბევრს იკეთეს და სიყვარულს კარი გაუგონ, იმიტომ რომ სიყვარულზე კარგი არაფერი არის. ქალი შეიძლება წარმატებული იყოს კარიერაში, კარგი სამსახური ჰქონდეს, კარგი მეგობრები ყავდეს, მაგრამ როცა ტკბილი და საყვარელი ოჯახი ყავს, კარგი მეუღლე, საყვარელი შვილი, მაგაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს. დილით რომ ამათ ჩახუტებით რომ გაიღვიძე ესენი რო გეყოლება, აი ამაზე დიდი სიყვარული და ბედნიერება რა არსებობს დედამიწაზე, არც არაფერი. ყოველას ვისურვებ ამ ბედნიერებას და ემიგრანტ დედებს ვეთქვი, რომ სულ მალე მათ ვისურვებ, რომ მათ შვილები მალე ნახონ და ერთად იყვნენ ერთად, იმიტომ რომ მე რაც ჩემო შვილმა 7 წელი დავკარგეთ ერთმანეთის გარეშე და ნამდვილად ძალიან დიდი დრო არის და ახლა ვიწყებთ ერთმანეთის გაცნობას, ერთმანეთის შეგუებას, ერთმანეთის სიყვარულს, ახლა ვეცნობით ერთმანეთს და მინდა ყველა დედას ვისურვო, რომ მალე ყავდეს საკუთარი შვილი გვერდით. Да, голос раз усуруებ ქართველებს 2021 წელს. ქართველებს უსურვებ სიმშვიდეს, სიყვარულს, ბედნიერებას, სიხარულს, ერთმანეთის პატივისცემას და კარგად ყოფნას. მინდა რომ ყველა კარგად იყოს, კარგზე იფიქრო, რაც თავარია, ძალიან ბევრი დამწუხრებულია, ძალიან ბევრი ისე არ არის, როგორც თვითონ უნდა რომ იყოს, მაგრამ გონებას ძალიან დიდი ძალა აქვს, როგორც ვიფიქრებთ, რასაც ჩავაწყობთ ის გონებას, იგივე მოხდება. ასე რომ ვიფიქროთ კარგზე, ბედნიერებაზე, სიყვარულზე, სიკეთეზე და აუცილებლად ეს ყველაფერი კარგი მოხდება და ყველაფერი კარგი დაგვედებოდეს. მრავალი ბედნიერი ახალი წელი და სამივე ერთად ვიტყვით, გილოცავთ ახალ წელს, რა? გილოცავთ. 1 2 3 say. გილოცავთ ახალ წელს. Happy New Year, Georgia! Happy New Year, Georgia! and Georgia, thank you for sending us the best Christmas and New Year's present ever! Irakli!
მადლობა საქართველო რომ გამოგვიგზავნის საუკეთესო საშობაო და ახალწლის საჩუქარი ირაკლიო. დიდი მადლობა მთელ ოჯახს, ასე გეპწყინოთ ბედნიერებით. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ამერიკიდან გვერთვებოდა ქართველი ემიგრანტი ცისნამი საყვარლიშვილი ოჯახთან ერთად. დიდი მადლობა, აბა კარგად. ნახვამდის. ნახვამდის. Bye guys. Bye bye. We love you, Georgia.